მოგესალმებით. მე ვარ ალექსანდრე ბერულავა და ეს არის გადაცემა რას ფიქრობს ხალხი. წინა გადაცემაში ჩვენ ჩავატარეთ სოციალური ექსპერიმენტი თუ რაღის გადაადგილება დედაქალაქში ტაქსით პანდემიის პერიოდში, რასაც საზოგადოების გარკვეული ნაწილის უკმაყოფილება მოყვა. თუმცა ეს არის ის მწარე რეალობა, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. დღეს ჩვენ ჩავატარებთ გამოკითხვას, თუ რას ფიქრობს ხალხი ვაქცინაზე. Უკვე წელიწადზე მეტია, რაც კაცობრიობა COVID-19-ს ებრძვის. Ადამიანები ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ. თითქოს ყოველდღიურობა ფილმის სიუჟეტს დაემსგავსა და მოუთმენლად ველით კარგ დასასრულს. კორონას სახელწოდებით გავრცელებული ეპიდემია მალე პანდემიად მოგვევლინა და დიდი თავსატეხი გაუჩინა ადამიანებს. უიარაღო ომი, რომელიც COVID-19-სა და კაცობრიობას შორის მიმდინარეობს, ძიმე აღმოჩნდა. Ადამიანების მთავარი საზრუნავი კი იმ იარაღის შექმნა იქცა, რომელიც ამ უხილავ მტერს შეაჩერებს. სწორედაც ცოტა ხნის წინ შეიქმნა ვაქცინა, რამაც საზოგადოების ორ ნაწილად გაყოფა გამოიწვია. ეს ვაქცინა მალე საქართველოს მოსახლეობისთვისაც იქნება ხელმისაწვდომი, თუმცა ბევრი მათგანი უარყოფს მას, რადგან რაც არ უნდა უცნაურად ჩხედეს, მათი აზრით ორგანიზმში ჩიპის იმპლანტაცია მოხდება. გაიკეთებ თუ რა ვაქცინას? ნუ გააჩნია, თუ ჩინური არ იქნება კი? ვაქცინაზე რას ფიქრობთ? რა უნდა ვიმეჩო, რომ ეს გასაკეთებელი არ არის ეს ვაქცინა. ეს ვაქცინა რო გაიგოთ, ეს დახოთ ვაგი ნოთ ხალხის გაცოლო. ანუ თქვენ არ გაიკეთებთ? არ გავიკეთებ ვაქცინას. ასე ვფიქრობ, რომ ასოცირდება მაგდო ზუსტად დაჩიპვას. დაჩიპვასთან ასოცირდება. კი. გაიკეთებ თუ არა თქვენ? არ გავიკეთებ. ამ სიმერეში ახლა მაგის გაკეთება მინდა გასო. რას ფიქრობთ ვაქცინაზე? ვაი. თანახმა არა ვარ. და რატო? მიშინია. ვაქცინაზე წესით უნდა იყოს და რაც მალე იქნება უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ძალიან გაიწელა. მე პირადად წინააღმდეგი ვარ ვაქცინის გაკეთებაზე. რატო? არ მჭირდება. საზოგადოების გარკვეულ ნაწილს მიაჩნია, რომ ვაქცინის გაკეთება არის ჩიპის იმპლანტაცია. მეც ეგრე მგონია. და არ გაიკეთებ. არ გავიკეთებ. ძალიან დიდი შანსია რომ არ გავიკეთო, იმიტომ რომ ეს ხომ სოფლიო აფიორაა, ძმაო. ეს არის როგორი რაღაცა, იცი? უნდა თუ რა დაჩიპონ ხალხი. მე როგორც გაგებული მაქვს, ისეთი ხალხისგან მაგ გაგებული, რომ აი ძალიან წესიერები და ძალიან ნასწავლები და ძალიან მაგარი ხალხი არიან, გამიგე? და ეს რაღაცა ვაქცინა, შეიძლება რაღაც მიკროჩიპი იყოს შიგნით, გამიგე? შეუშვან სითხე და დაჩიპონ ხალხი. ეს უნდა. ალბათ ჩემი აზრით და თორე ზუსტად მე 100% ვერ ვიტყვი. ფიქრობ რომ რაღაცას მაინც უშველის ალბათ, კი? რა ვიცი, მე დადებითად ვარ განწყობილი. მეც არ მაქვს რადიკალური პოზიცია ვაქცინასთან მიმართებაში, თუმცა ვფიქრობ რომ თუ საჭირო გახდება, უნდა იყოს შესაძლებლობა იმის, რომ ჩვენ თვითონ ავირჩიოთ, გავიკეთებთ თუ არა ამ ვაქცინას, მაგრამ კონკრეტულად სი რადიკალური პოზიცია რო ან ჩიპი არის, ან კიდე არაფერი არ არის, ასეთი პოზიცია? ანუ არჩევნის უფლება. არჩევანის უფლება მგონია, რომ ყველა საკითხში უნდა დავუტოვოთ ჩვენს მოქალაქეებს და საერთოდ ყველას. ვაქცინაზე იმას ფიქრობ, რომ კარგად უნდა გამოსცადონ და მე გამოიყენონ მოსახლეობისათვის. თქვენ გაიკეთებთ თუ არა? არა, ჯერ. მე არ გავიკეთებ. რატო არ გაიკეთებ? ამჭირდება იმუნიტეტი მაქვს. ვაქცინაზე რას ფიქრობ? რა? აფერისტობა ყველაფერი. როგორ? აფერისტობა ყველაფერი. და რატო? არამჯერავს საერთოდ ყოველ. მე უარზე ვარ. არ გაიკეთებდით? არა. რას უნდა ფიქრობ და საუცილებელია? ეს უნდა იყოს ნეღბა ყოფლობითი, სადგაქრა გრიპის, ისა გათმის გრიპი, ღორის გრიპი. აი ნებისმიერი ავადმყოფობა სადგაქრა. ახარაც ხადებენ მაგით, რომ სიკვდილიანობა არის აი იმით. მხოლოდ კოვიდით იღუპება ადამიანი. პირველ რიგში მოდავწოთ ესე რომ აი სამწუხაროდ ესე იყო რომ ტელევიზიები სულ ესე კითხვა სვამდნენ არასწორად ხოლმე სასურველს უზონდნენ სიტყვას რომ შენ გაიკეთებ თუ არ გაიკეთებ ვაქცინას და ხალხს მოუწოდეთ თუ არა ვაქცინის გაკეთებისკენ. ესე კითხვის დასმაც არის არასწორი და რატომ არის? სასურველსაც ამ კითხვას უსვამ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ სპეციალისტები, მოდავწოთ აქ სასურველები. ეს ამაზე პასუხისგებლობა უნდა იყოს ჯანდაცვის სამინისტრო და ექიმებმა უნდა იყოს პასუხისგებლობა ვაქცინასთან დაკავშირებით, როცა ჩვენ კითხვას გვისვამ და ჩვენ გვესაუბრებიან, უნდა გაიკეთო რა ვაქცინა, მაშინ შეიძლება იყოს პასუხისგებელი, სასურველი უნდა იყოს პასუხისგებელი მას დაკავშირებით,
როცა შენ ამბობ იმას, რომ ვაქცინა აუცილებლად გაიკეთე, მაშინ შენ უნდა აგო პასუხი მცუც შედეგებზე, რაც შეიძლება ვაქცინას მოყვეს. თუ მოყვა მას უდი შედეგები ხო? ესევე, როდესაც მე ადამიანს ვეუბნები, რომ ვაქცინა არ გაიკეთო, მაშინ პასუხისმგებლობა უნდა ავიღო იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა რომ შეიძლება გარდაიცვალოს ვაქცინას არ გაკეთებით, ამაზე პასუხისმგებლობაც მე უნდა ავიღო საკუთარ თავზე. ხო, როცა ადამიანს ან მოუწოდებ, ან არ მოუწოდებ, პასუხისმგებლობა შენზე არის. და ეს პასუხისმგებლობა წეს სასრულებელს არანაირ არ გვეხება. მე ჩვენ შეიძლება ვიმჟებოთ ამაზე. მე რას ფიქრობ ვაქცინასთან დაკავშირებით, შე რას ფიქრობ ვაქცინას დაკავშირებით? ადამიანებს მე ერთადერთ რამეს ფიქრობ, მე როგორც სასრულებელი, რომ უმნიშვნელოა ამ ვაქცინასთან დაკავშირებით უნდა იყოს თავისუფალი არჩევნის საშუალება, იმიტომ რომ ადამიანს უნდა ქონდეს თავისუფალი არჩევნის საშუალება. შენ ექიმა უნდა დამარწმუნო იმაში, რომ ეს ვაქცინა აუცილებლად არის სასარგებლო და მე ის აუცილებლად შედეგს მომიტას, ამიტომ დავარწმუნდე. დღეს ამას მე პირად მე ვერ ხედავ, რომ ექიმი იმაში გვარწმუნებს, იმიტომ რომ არ ხდება სწორად ახსნას ამ ყველაფრისა. პირად ახლა მე როგორც ერთ-ერთი სასრულებლის წარმოიდგინე, ახლა ერთი წელია, რაც მაგათ ვაქცინა არსებობს, ხო, რაც ვირუსი არსებობს, ხო, ზუსტად ახლა გავა ერთი წელი, რაც ეს ვირუსი არსებობს, მაგრამ მე როგორც ადამიანს მიჩნდება კითხვები მაგალითად აი შვილიერებასთან დაკავშირებით, ვინ გაარკვია ის, რომ ეს ვაქცინა მაგალითად ცუდად მოქმედებს თუ არა შვილიერებას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ 21 საუკუნის სენია და 20 საუკუნის ბოლო სენია, მე როგორც სასრულებელი ხედავ, რომ ადამიანებს შვილები არ უჩნდება, ჯანმრთელები არიან და შვილები არ უჩნდებათ, და შეიძლება აი იმოქმედებს თუ არა ეს ვაქცინა მაგალითად შვილიერებაზე, განაყოფიერებაზე იმოქმედებს თუ არ იმოქმედებს, ვინმე მიცის ეს ყველაფერი? ამიტომ მე ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავზე ექიმებმა უნდა იყონ ამის პასუხისმგებლობა, სპეციალისტებმა უნდა იყონ პასუხისმგებლობა და მათ უნდა აგონ ამაზე პასუხი. რაც შეეხება მოწოდებას, სასრულ პირს არანაირი უფლება არ აქვს, რომ მოუწოდოს ადამიანს ან ვაქცინის გაკეთებისკენ, ან არ გაკეთებისკენ. იმიტომ რომ მაშინ ამ შემთხვევაში შე პასუხისმგებლობა უნდა აიღო ამ ყველაფერზე. ამიტომ მე როგორც სასრულ პირი, მე ერთად რამის ვთქვი, რომ ჯერ ჩემთვის ყველაფერი არის გაურკვეველი, მე ჯერ ვხვდები რა არის, ჯერ ვირუსი არა თვითონ გამოკვლეული კარგად ამ ეტაპზე, ჩვენ ხედავთ რომ ახლა ახალი შტამი გამოჩნდა ვირუსისა, კიდევ რაღაცა, ანუ ზუსტად არიციან ჯერ კიდევ რასანა გვაქვს საქმე და რა როგორი ვირუსია და რას იწვევს ეს ვირუსი, თორემ ჯანმრთელი ადამიანის გარდაიცვალა ამ ვირუსით და ვიღაცა ძალიან ძიმე დაავადებული გადარჩა. და რომ ამბობთ მაგათ ესეთი ადამიანები კვდებიან, ვიღაცა გადარჩა, ვიღაცა არ გადარჩა. ამიტომ ძალიან რთულია ამ თემის საუბარი და მე ყველას მოუწოდებ, ჯერ შეთქმულების თეორია საერთოდ ესეთი რამე არის მიუღებელი, მაგრამ არც ის ვთქვათ რომ რაღაცა ესეი არ არის, ამის თქმაც არ შეგვიძლია. მე მკითხეს ჟურნალისტებმა რომ საჯაროდ გაიკეთებ თუ არა ვაქცინას. ჯერაც ესე საჯაროდ გაკეთება რას ნიშნავს? აი რატომ უნდა გავიკეთო საჯაროდ ან რატომ უნდა გავიან? აი ეს მას არ ჩემ პირადინება, ჩემ ნებაში ადამიანი არ უნდა ჩაერიოს. ეს ჩემი გადაწყვეტილება იმას მე გადაწყვიტავ. მე ორიც აი ერთი კიდევ ერთი მომენტი იყო რომ ჩვენ გვეუბნებია რომ აი აუცილებლად უნდა გაიკეთოს ვაქცინა და თან თქვენ უნდა დაიწყო ვაქცინის გაკეთება თუ ეს ვაქცინა იქნება გადამრჩენელი და თუ ზუსტად ეს ადამიანი ადამიანებს გადაარჩეს და როცა გვეუბნები რომ ეს ვაქცინა არის ცოტა რაოდენობით როგორ ფიქრობთ ახლა სასრულყვირი ახლა მე ვინმეს დავასწრებ და მე გავიკეთებ ანუ თუ ვიღაცის გადარჩე თუ ვიღაცა შეიძლება გადარჩეს ავიქცი ვაქცინა და ვიღაცა არ დაიღუპოს და თუნდაც ჩემზე ბევრად დაავადებული ანუ უხუცესი ადამიანი როგორ ახლა მე როგორ მოვიხვარ ამ ვაქცინას და როგორ გავიკეთებ ამ ვაქცინას ვიღაცაზე ადრე პირიქით სასრულყვირობა ის არის რომ შენ ყველაზე ბოლოს ის საციკეთი არის ის ყველაზე შენ უნდა მიიღო და შენ სხვას უნდა დაუთმო და ამის მაგალითები ვიყავ მამა ილია კარტოზია რომელიც გარდაიცვალა გემზე ნავზე ყველაზე ბოლოს ავიდა მისი ადგილი იყო ანუ ის უნდა ჩამჯდარიყო ნავში მაგრამ დაუთმო სხვას ადგილი დედას და შულს დაუთმო ადგილი და თვითონ ამის გამო დაიყო თორემ ის შეიძლება არ დაუყოლო მას მოუწია რიგითობით მოუწია მას იმ ნავზე ასულა მაგრამ სხვისისხლი გადასაჩენად მან ეს არ გააკეთა და სასრულებელი ვართ ამ განწყობით მაგრამ თუ დაგვარწმუნებენ იმაში ეს ვაქცინა ნამდვილად იქნება სიკეთის მომტანი და არ ვიცი როგორ იქნება სადა არ ვიცი მამას მე ვერ უპასუხებ ამას ვერაფრით მაშინ მე პირადად როგორც ერთ სასრულებელი მე ყველაზე ბოლოს გავეკეთებ ამ ვაქცინას როცა დავარწმუნდები რომ ყველა გადარჩება და მე გავიკეთე ამ ვაქცინას. საერთოდ აი რაშვაშია ვაქცინა და რელიგია. ამასაც მე ვერ ვაცნობიერებ, აი ვაქცინა და რელიგია ერთმანეთთან არაფერ შეშია არ არის და აი ჩემთვის წარმოუდგენელი ის რომ მე ის არის აი როგორ ახლა წამლებზე რო ვისაუბროთ, ახლა ეს რელიგიური არ არის რელიგი, ჩვენ ახლა სასრულებელი ვიღებ წამლებს, ახლა მეც პირადად მომიწია რაღაც დაავადებები მეც მქონია და დაავადების შესაბამისად ვიღებდი წამალს და ჩვენ ახლა ბავშვობიდან ვიკეთებთ ვაქცინას, ჩემ შვილებს აქვს ვაქცინები გაკეთებული, მაგრამ ის ვაქცინები უკვე გამოსილია წლების განმავლობაში და მეც პირადად ვაქცინა მომს გაკეთებული და ჩემ შვილებსაც ვაქცინები აქვს გაკეთებული, ანუ ჩვენ ეკლესია ვაქცინის წინააღმდეგი კი არა ვართ, ეს უნდა კარგად გაიგო და არანაირ ვაქცინას ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით. არასოდეს არ ეწინააღმდეგებით ეკლესია ვაქცინას, რომ ამ ყველაფერს ჭირდება დასაბუთება და სწორად ახსნა.
ყველადმე საუცფალი არჩევანი ყველა თვითონ უნდა გადაწყვიტოს გააკეთებს თუ არ გააკეთებს ვაქცინას და ჩვენ ამას სასურველი პასუხები არანაირად უნდა ვიყოთ როგორ შეიძლება მაშინ უნდა ვიცოდე ეს ვაქცინა რა არის მე უნდა მიმეღო იმ გამოკვლევებში მონაწილეობა ზუსტად უნდა ვიცოდე რა შეიცავს როგორია რა გამოკვლევები იყო და საიდან უნდა მქონდეს ეს ინფორმაცია ხო ამიტომ ჩემგან ამის თქმა რომ გააკეთეთ ვაქცინა ან არ გააკეთეთ ვაქცინა ორივე ჩემთვის არის მიუღებელი მოკლედ რაც დაიწყო პანდემია შესაბამისად დაიწყო საუბარი იმაზე რომ აუცილებლად გვჭირდებოდა ვაქცინა ან რაიმე პრეპარატი რომელიც პანდემიის შეჩერებაში დაგვეხმარებოდა რეალურად ვაქცინაზე მუშაობა საკმაოდ დიდი ხანია დაიწყო როგორც კი პანდემია დაიწყო ვაქცინაზე მუშაობა აი ხშირად თქვენც აღნიშნეთ კითხვაში რომ ესე მალე როგორ შეიქმნა ვაქცინა როგორც იცით, ეს ვაქცინები, რაც ახლა არის ლიცენზირებული ამ ეტაპზე, არის RNA შემცველი ვაქცინები. ანუ თვითონ RNA შემცველი ვაქცინები, რა თქმა უნდა, ახალია, მაგრამ ის ტექნოლოგია, რომელზეც ანუ თვითონ აეწყო ეს თლიანი პროცესი, არ არის ახალი. შესაბამისად, ამ ტექნოლოგიის არსებობა მოგვაგებინა საკმაოდ დიდი დრო და ეს იყო, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ დაჩქარებული წესით მოხდა ყველა ამ პროცესის ჩატარება. გარდა ამისა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გასათვალისწინებელი ფაქტორი არის რომ აუცილებელი იყო ქონოდა ვაქცინა, რადგან ერთადერთი გზა პანდემიის დასრულების ეს არის ვაქცინაცია. თანაც ვაქცინირებული უნდა იყოს საკმაოდ დიდი რაოდენობა. მაგალითად, საქართველოს მოსახლეობის მინიმუმ 60% უნდა იყოს ვაქცინირებული, რომ ვისაუბროთ საერთო იმუნიტეტზე, ეგრეთ წოდებულ ჯოგურ იმუნიტეტზე. მე აბსოლუტურად მესმის მოსახლეობის, რომლებსაც ბევრი კითხვები აქვს, ნერვიულობენ ამ საკითხზე. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია განსაკუთრებით მოსახლეობის იმ ნაწილისთვის, რომლებიც არ არიან სამედიცინო სფეროში ესე აქტიურად ჩახედული, ხო? მათ აბსოლუტურად დიდი ანუ უფლება აქვთ დასვან ლეგიტიმური კითხვები, არათუ მარტო მოსახლეობას, ჩვენ თვითონაც ანუ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ვალდებულები ვართ, რომ მიუყვეთ ყველა ახალ ინფორმაციას, დეტალურად შევისწავლოთ ყველა არსებული ინფორმაცია, შევაჯამოთ და შემდგომ უკვე მივაწოდოთ მოსახლეობას, რადგან თუ ჩვენ თვითონ არ დაურწმუნდებით ვაქცინაციის საჭიროებაში და ვაქცინაციის სანდომობაში, რა თქმა უნდა, ძნელია შემდგომ უკვე პაციენტი დაარწმუნო ამაში, ხო? რაც შეეხება იმას, რომ ვაქცინაცია უნდა გაიკეთონ, ამაზე ორი აზრი არსებობს. ეს არის ერთადერთი გზა თავდაცვისთვის. თუმცა ამ ეტაპზე აი ხშირად არის ხოლმე, რომ თუ იქნება ვაქცინა სავალდებულო, მე არ გავიკეთებ. ამ კითხვაზე გავცემდი პასუხს, რომ ვაქცინა სავალდებულო ვერ იქნება. იმიტომ რომ საქართველოს ამ ეტაპზე არც ერთი ვაქცინა არ არის სავალდებულო. არც გეგმიური აცრები, არც ეპით ჩვენებით ჩასატარებელი ვაქცინები, აი გულისხმობ მაგალითად ტეტანოს დიდასაკში გულისხმობ ცოფის ვაქცინას. რაც შეეხება ახლა COVID ვაქცინას, დღესდღეობით ძალიან ბევრი ვაქცინა მუშავდება და საკმაოდ მალე იქნება ლიცენზირებული. გაზაფხულისთვის შეიძლება ითქვას, რომ ასარჩევად კი იყოს ვაქცინების რაოდენობა, თუმცა ამ ეტაპზე სამი ლიცენზირებული ვაქცინა გვაქვს, ეს არის Moderna, Pfizer-ი და AstraZeneca-ს, ანუ AstraZeneca-ს და Oxford-ის მიერ ერთობლივად შექმნილი ვაქცინა. რომელიც საკმაოდ დიდი ესეთი შრომატევადი გზა გაიარეს, ესე რომ ვთქვათ, სანამ პრეპარატი უშუალოდ ჩაეშვებოდა მოხმარებაში, ხო? ამაზეც შეგვიძლია რამოდენიმე სიტყვით ვისაუბროთ. არის კითხვები ვაქცინის შესახებ, რომლებიც ვაქცინის შექმნის დასაწყისში არსებობდა. მას შემდეგ, რაც პირველი ფაზა გაიარა ვაქცინები, ანუ შეჯამებში მეორე, მესამე, ამ კითხვებს ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, გაეცა ყველა სრულფასოვანი და ხარისხიანი პასუხები, მაგრამ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, არის დარჩენილი კითხვები, რომლებზეც პასუხი ფიზიკურად არ გვაქვს. იმიტომ რომ ამ კითხვებისთვის პასუხის გასაცემად საჭიროა გავიდეს გარკვეული დრო. ამ დროში დაგროვდეს დიდი რაოდენობით ცოდნა და ამ ცოდნის საფუძველზე უკვე გაიცეს კითხვის პასუხი. რაც შეეხება გვერდით მოვლენებს, ანუ მოდით ვიტყოდი, ანუ რამოდენიმე სიტყვით რა გზას გადის ვაქცინა სანამ უკვე მოსახლეობასთან მივა. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესოა, აი მაგალითად შეიქმნა ვაქცინა ან ნებისმიერი პრეპარატი. პირველ რიგში მან რომ მიიღოს ლიცენზია, აუცილებელია დაიწყოს მისი კვლევა, ხო? ანუ გადის პირველ ფაზას. ამ დროს გამოიცდება ვაქცინაციის უსაფრთხოება, ვაქცინაციის დოზა, ის ხდება საკმაოდ მცირე ჯგუფებზე. შემდგომ უკვე იწყება ვაქცინაციის გამოცდის მეორე ფაზა, მესამე ფაზა, რომელშიც
მონაწილეობს რამოდენიმე ათეულობით და ასეულობით მოხალისე. შესაბამისად, ამ ყველაფრის მერე, როდესაც უკვე მოსახლეობასთან მივა ვაქცინა და როდესაც არის ლიცენზირებული ისეთი ორგანოების მიერ, როგორც არის FDI, როგორც არის ევროპული წამლის კომპანია, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, პრეპარატი ანუ არის ხარისხიანი და ეს ყველა ფაზა, ეს ყველა ინფორმაცია არის გამჭვირვალე მოსახლეობისთვის. შესაბამისად, ჩვენ თავისუფლად შეგვეძლია ვენდოთ ამ ორგანიზაციას, გულისხმობ FDI-ს, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, თუ ვაქცინა მიიღებს ლიცენზიას და იქნება ავტორიზებული, რა თქმა უნდა, ვაქცინა არის უსაფრთხო, მაგრამ როგორ გვერდით მოვლენებს გამოიწვევს დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი ამ ეტაპზე არ იქნება სწორი. მთავარია, რომ ამ ეტაპზე არ არის რაიმე განსაკუთრებული გვერდითი მოვლენა, რომელზეც შეგვიძლია ესე შევაჩეროთ ვაქცინაცია და ეს კატეგორიულად ვარი ვთქვათ. ანუ კი აღვნიშნე ერთხელაც ისევ გავიმეორებ, რომ ერთადერთი გზა პანდემიის დასრულების ეს არის ნამდვილად ვაქცინა. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, ვერ მოხდება რამოდენიმე თვეში, ვერ მოხდება თუნდაც ერთ წელიწადში. ანუ ილუზია იქნება იმაზე ფიქრი, რომ 2021 წელს მოსახლეობის, მთელი მსოფლიოს მოსახლეობის ის რაოდენობა იცრება, რომ პანდემია დასრულდეს. თუმცა ყველა ქვეყანა, მათ შორის საქართველოც, მიიჩქარეს, რომ ეს პროცესები დაიწყოს. პირველი დოზა შემოვიტანოთ, რაღაც გარკვეული რაოდენობა აიცრას მოსახლეობის, კონკრეტულად გულისხმობ ეგრეთ წოდებულ მოწყვლად ჯგუფებს, ანუ რისკ ჯგუფებში მყოფ ადამიანებს, როგორც არის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, მოხუცთა თავშესაფრები. თავის მხრივ, რაც უფრო მალე დავიწყებთ ვაქცინაციის ეტაპს, ეს იქნება კიდევ უფრო მიახლოვებული, ანუ კიდევ უფრო მეტი ნაბიჯის გადადგმა, ესე ვთქვათ, საბოლოო მიზნამდე, ხო? თუ გვეყოლება გარკვეული რაოდენობის ვაქცინირებულები, ამით ჩვენ შევძლებთ, რომ ჰოსპიტალური სექტორი, ესე ვთქვათ, ოდნავ შემსუბუქდეს, რაც თავის მხრივ დადებითად იმოქმედებს, ანუ აღარ იქნება გადატვირთული საწყო ფონდი და ასე შემდეგ. ამიტომ რამოდენიმე თვეში და თუნდაც ერთ წელიწადში პანდემია ვერ დასრულდება ნამდვილად, მათ შორის ვერც საქართველოში. თუმცა, როგორც უკვე მაგალითად დღეს დაანონსეს, თებერვლის ბოლოს უკვე საქართველო ელოდება ვაქცინაციის პირველ დოზას, საუბარია ფაიზერის ვაქცინაზე, რაც არის ძალიან კარგი ხარისხის, საკმაოდ სანდო ვაქცინა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი წინ გადადგმული ნაბიჯი პანდემიის დასრულებისკენ და კარგია, რომ საქართველოს საკმაოდ მალევე ჩაერთო ამ პროცესებში. როგორც ნახეთ, საზოგადოება კვლავ გაიყო ორ ნაწილად. პირველი, საზოგადოება, რომელსაც მიაჩნია ვაქცინა პანდემიის დამარცხების ერთადერთ საშუალებად და საზოგადოება, რომლისთვისაც ვაქცინა ჩიპის იმპლანტაციასთან ასოცირდება. დღეისათვის ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და დაელოდოთ შემდეგ საინტერესო თემას. დროებით.